ტელერადიოკომპანია ოდიში პასუხობ კითხვებზე, ისევე როგორც ტელეკომპანია ბორჯომი გაძლევთ გამოხატვის საშუალებას, ისევე როგორც მეცხრე არხი გიჩვენებთ პროვალფეროვნებას, ისევე როგორც წარმოგიდგენთ ყველა მხარეს, ისევე როგორც მეცხრე ტალღა ვარკვევთ დეტალებს, ისევე როგორც ტელეკომპანია რიონი იყვებით ახალ და საჭირო ამბებს, ისევე როგორც გარდეული ტივი გითარგმნით, ისევე როგორც TV25 პოულობთ ფაქტებს თქვენი ინფორმირებისთვის, სწორედ ისე, როგორც იმერვიზია გიჩვენებთ გზას, ისევე როგორც ტელეკომპანია გურჯაანი ვაშუქებთ თქვენს პრობლემებს და თქვენს მიღწევებს, ისევე როგორც თანამგზავრი არ გტოვებთ პრობლემებთან, ისევე როგორც ტელეკომპანია დია ვაანალიზებთ საჭირო თემებს, ისევე როგორც მეგატივი მუშაობთ მიუკერძოებლად, ისე როგორც ფრიალეთი გაერთიანებთ ძალებს თქვენთვის, ისევე როგორც პროექტივი, რადგან არ აქვს მნიშვნელობა ვინ ხარ, ვის ემხრობი, ან რომელ რეგიონში ცხოვრობ. რეგიონული ტელევიზიები ყველგან და ყოველთვის მუშაობთ თქვენი ოჯახის უსაფრთხოებისთვის, საქართველოსთვის. მოგესალმებით, ეთერშია სპეციალური საინფორმაციო გამოშვება ანტიკოვიდი, მე ანა ქობალია ვარ. რუხის საავადმყოფოში ერთი კოვიდ ინფიცირებული პაციენტი მკურნალობს. საავადმყოფოს მენეჯერის ნინო აკობიას განცხადებით, ამ დროისთვის კლინიკაში სულ 2 პაციენტი იმყოფება. ერთი არის კოვიდ ინფიცირებული და ერთი მოზარდი ცხელებითა და სხვა რესპირატორული სიმპტომებით. კოვიდ ინფიცირებული 60 წლამდე მამაკაცის სატვირთო ავტომობილის მძღოლია, რომელსაც საზღვრის კვეთა უფიქსირდება. ის კლინიკაში 7 ივლისიდან მკურნალობს. გასული დღეღამის განმავლობაში PCR ტესტირება 5 პირს ჩაუტარდა. მათ შორის 2 იყო პაციენტი, 3 მფრინავი. ასევე სწრაფი ტესტი გაუკეთდა სატვირთო ავტომობილის 17 მძღოლს. ყველა ტესტის პასუხი უარყოფითია. ენგურის ხიდს აფხაზეთის ეგრეთ წოდებული მთავრობა რამდენიმე დღით ისევ ცალმხრივად ხსნის. ოკუპირებულ აფხაზეთში საკუთარ სახლში ჩასვლას მოქალაქეები 13-დან 17 ივლისის ჩათვლით შეძლებენ. რა ხდებოდა დღეს ენგურის ხიდზე, ნახეთ სიუჟეტში. დე-ფაქტო აფხაზეთის გადაწყვეტილებით საოკუპაციო ხაზთან დამაკავშირებელი ენგურის ხიდი ისევ ცალმხრივად გაიხსნა. ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოქალაქეებს დაბრუნების შესაძლებლობა 5 დღის განმავლობაში ექნებათ. მათ მოუწევთ სავალდებულო სამედიცინო სანიტარული შემოწმების გავლა. ეგრეთ წოდებული საზღვრის გადაკვეთა შესაძლებელია დოკუმენტების საფუძველზე, რომელიც არის აფხაზეთის რესპუბლიკის 2016 წელს გაცემული შიდა პასპორტი, ბინადრობის მოწმობა, ფორმა ნომერი 9. ამასთან 14 წლამდე მოზარდებისთვის დაბადების მოწმობის წარდგენა აუცილებელია. ეს თვითია შულთან ვიყავი გოგოთა. სახალხო ვერ გამიშა გოგო, 2 დღეა რა სამედია. მოხუცლებელი გაუშვებენ. თვითონ და გამიშვებენ თუ არა და აქ დაბრუნდები. ენგურის ხიდი დე-ფაქტო სოხუმმა 14 მარტიდან ჩაკეტა პანდემიის გამო, ხოლო პერიოდულად რამდენჯერმე გაიხსნა. საცურაო აუზებმა და სპორტდარბაზებმა მუშაობის დასაწყებად ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციები უნდა დააკმაყოფილოს და ინსპექციის შემოწმება გაიაროს. რა მოთხოვნებზეა საუბარი, რომლებსაც დაწესებულებები უნდა აკმაყოფილებდეს და მზად არიან თუ არა ზუგდიდში მოქმედი აუზები მუშაობის დასაწყებად, ნახეთ თამუნა შონიას სიუჟეტში. სპორტული სივრცე 2 აუზით, ერთი სტანდარტული 25 მეტრი 12 მეტრზე, მეორე კი საბავშვო სასწავლო აუზი 6 მეტრი 18 მეტრზე, გამაჯანსაღებელი ჯაკუზი, საუნა და სავარჯიშო დარბაზი. ასეთი კომპლექსური სახის უმაღლესი ევროპული ოლიმპიური სტანდარტის საცურაო აუზი ზუგდიდში ბაია სპორტულ ბაზაზე თებერვლის ბოლოს გაიხსნა, თუმცა გახსნიდან რამდენიმე დღეში ახალი კორონავირუსის გავრცელების გამო დაიხურა. როგორც ჩვენთან საუბარში შეპესე ბაია ზუგდიდის მფლობელი და ბიზნესმენი ზუიად სიჭინავა ამბობს, მათ შრომის ინსპექციისგან შემოწმება უკვე გაიარეს. ყველაფერი არის იმ რეგულაციებში, რომელიც არის მოთხოვნადი ჯანდაცვის სამინისტროს ბარიერი, ხელისგასაწვდომი, ანუ ყველაფერი ის, რაც არის საჭირო. თქვენ იცით, რომ 19 მარტს დაიხურა ჩვენი აუზი და მაგის მერე ჩვენ მაინც ვაგრძელებდით დამუშავებას, იმიტომ რომ ძალიან ძნელია 1000 ტონამდე წყალია ჩასხმული და მაგის გადაღება მე ხელახლა მაგის გათბობა და ამიტომ ამ 4 თვის განმავლობაში ჩვენ სულ მზადყოფნა შევიყავით და ველოდებოდით, მაგრამ დღეს უკვე იყო კომისია ჩამოსული
რომელმაც ყველაფერი შეამოწმა, მგონი ყველაფერი ნორმალურად არის და ორშაბათს მოგცემენ პასუხს და იმედია რომ ზუგდიდელები ისევლე შეძლებენ სარგებლობას. რაც შეეხება თავად რეგულაციებს, ზვიად სიჭინავას თქმით, კორონავირუსის პრევენციისთვის სპეციალური საშუალებები შეიძინეს. ყველას უნდა კონდეს სერტიფიკატი ლუგანოსი. ეს რას ნიშნავს? აი, დასკვნა უნდა იყოს სერტიფიკაცია. აი, დაჟე აი ესენით რაც არის, აი რასაც ვასხავთ აქ დეზობარიერებზე, მაგასაც მოყვება თავისი სერტიფიკატები. ყველაზე მთავარი არის ეს დისტანციის დაცვა, ამიტომ გარდა მაგისა, რომ გაწეულია როგორც ხედავთ ყველა სავარჯიშო ისინი გაწეულია, კიდე არის მთავარი მითითება რომ იყოს, ანუ ეს აღჭურვილობა უნდა იყოს და ეგ არის ყველაფერი გაკეთებული ბოლომდე, იმიტომ რომ აქეთ არის კარდიო ისინი სავარჯიშო, ანუ ველოსიპედები და ისინი და პლუს აქეთ უკვე ინდივიდუალურად და ყველასთან მიმართებაში არის 2 მეტრო დისტანცია არის დაცული. ეს იყო მთავარი მოთხოვნა. ხელის საბანთან ყველგან ხედავთ მითითებებია, დღეს ყველა გაგვისინჯეს ყველა ისინი და არის ჩასხმული თუ არა. მაგის გარდა მომხმარებლისთვის არის წყალი. ანუ ხელის ისა კიდე ყველაზე მთავარი მოთხოვნა არის, რომ ყველგან უნდა იყოს დახურული ისინი, იმიტომ რომ ეს ქაღალდი და ისინი რო არ იყოს, იმიტომ რომ ჩვენ მქონდა სხვანაირები. შხაპს რომ მიიღებს ადამიანი, უკვე აქედან გავდივართ ბასეინისკენ. აი, მობრძანდით. და აქაც ეგრევე არის მითითებები, რომ უნდა დაიცვათ დისტანცია. რაც შეეხება გარემოსა და პირობებს, ამაში თავადვე დარწმუნდებით, რადგანაც აქ ყველა ზომა, სტანდარტი და შესაბამისი ტექნოლოგიური პირობები აბსოლუტურად არის დაცული. ორი ბასეინი, ერთი არის სტანდარტული 25-12-ზე, სიღრმე აქვს ამას 2 მეტრი, მეორე ბასეინი არის 18 მეტრი, სიღრმე 1.60 და არის ეგრევე არის ჯაკუზი. განსხვავება აქ არის წყლის ტემპერატურაში. აქ არის 28 გრადუსი, პატარა ბასეინში, ანუ პატარა 18 მეტრიანში არის 30 გრადუსი და ჯაკუზიში არის 42 გრადუსი. ყველაფერი გვაქვს დაყენებული ორმაგი ფილტრები, ანუ ეს ბასეინი 600 ტონა წყალი ამაში და 24 საათში ზუსტად 8-ჯერ იწმინდება მთლიანად. ახლაც რო დგევართ, ხედავთ რომ მუშაობს ეს ყველაფერი იფილტრება. მოთხოვნები რაც იყო კოვიდის გამომდინარე, ეგ არის სუფთა ჰაერის მიწოდება, ხედავთ რომ 4 მიწოდება არის და 4 გამწოვი დგას, რომელიც ცირკულაციას აკეთებს 24 საათის განმავლობაში. ამის გარდა ჩვენ გვაქვს საუნა, სადაც იქაც არის ნორმები ყველა დაცული. ანუ ადამიანს შეუძლია რაც ეხება წყალს, ყველა ასპექტი მიიღოს სრულად. საუკეთესო პირობები ფასებთან ერთად. რეგისტრატურაში თქვენ შეგიძლიათ ერთთვიანი აბონემენტის შეძენა, რომელშიც 8 სასწავლო გაკვეთილი შედის, ღირებულება 100 ლარია. ძველი ნივთების ახალი სიცოცხლე და გზა თვითგადარჩენისთვის ზუგდიდელი ელისო ნაჭყებია თვითნასწავლის შემოქმედია, რომელმაც აქსესუარების გაკეთება რამდენიმე თვის წინ დაიწყო, ხოლო პანდემიის დროს ეს მისი შემოსავლის ერთადერთ წყაროდ იქცა. დეტალები ნახეთ სიუჟეტში. შიგნით არის ამაში, ახლა ეს უკვე არის ჯერ არის დასრულებული ეს არის ფოტოსთვის. აი ეს. კიდევ ეს არის ყვავილისთვის, შეგიძლიათ ხელოვნური ყვავილიც ჩსადოთ და აი ესეთი. ასევე ესეც. ესენი არის აი ესენი საწერკალამისთვის შეგიძლიათ გამოიყენოთ. ელისო ნაჭყებია ახალგაზრდა თვითნასწავლის შემოქმედია, რომელმაც ხელსაქმის კეთება საახალწლოდ დაიწყო და ახლა უკვე მისი შემოსავლის წყაროც გახდა. პანდემიის დროს, როცა ოჯახს სხვა ფინანსური დახმარება და შემოსავალი არ ჰქონდა, ელისო ხელნაკეთ ნივთებს ყიდდა და ყოველდღიურ საზრდოს ამით შოულობდა. საახალწლო სათამაშოებს, რაღაც თოვლის ბაბუა და ასეთ რაღაცეებს. შემდეგ ამ პანდემიის პერიოდში გადავწყვიტე ცოტა გამეფართოებინა ჩემი ისინი და დავიწყე უფრო აი ესეთი რაღაცების გაკეთება. ონლაინ გაყიდვით აწერია ელის ხელნაკეთი ნივთები, რომელზეც არის მითითებული ნომერიც. შეგიძლიათ, ვისაც სურვილი აქვს, დამიკავშირდეთ და თვითონ როგორი სურს ანუ აქსესუარები, ისეთი შემიძლია გავაკეთო. და ესენი არც ინტერნეტიდან მისწავლია, არც არაფერი, უბრალოდ ჩემი ფანტაზიით მოვიფიქრე და ისე თანდათან
ნაბიჯ-ნაბიჯ ვაკეთებდი ამ რაღაცეებს. დამწყებ ხელოვანს სურვილი აქვს საგრანტო კონკურსში მიიღოს მონაწილეობა, რადგან მისი თქმით საქმის გასაგრძელებლად ფინანსებია საჭირო. თუ გამოცხადდა საგრანტო კონკურსი, მივიღებ მონაწილეობა სიამოვნებით. იმიტომ რომ მივიღო თანხა, გავაგრძელოთ ჩემი საქმიანობა. შეიძლება გამოიყენო მუყაო ან სხვა რამე, მაგრამ ჭირდება ესეთი რაღაცები, აქსესუარები, მძივი და ესეთი რაღაცები ჭირდება, წებო, თუნდაც ეს ძაფები, რა თქმა უნდა. და სადაც თანხასთან არის დაკავშირებული. აკეთებს ყველაფერს შემკვეთის გემოვნებით და იყენებს ყველა ნივთს, რაც კი ძველია და მათ ახალ სიცოცხლეს ძენს. ეს იყო ადგილობრივი ახალი ამბები, ახლა კი თბილისის სტუდიას ვთქვათ, რის შემდეგაც პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად დავბრუნდებით. მაქსიმუმ 2 მგზავრი პირბადე ღია ფანჯრები კორონავირუსის პანდემიის დროს ტაქსებს მუშაობა ახალი რეგულაციების დაცვით უწევთ. COVID-19-ის პრევენციისთვის დაწესებული შეზღუდვების ნაწილი მისაღებია ტაქსის მძღოლებისთვის, თუმცა მგზავრთა რაოდენობრივი შეზღუდვა მათთვის გაუგებარია. ერთ ავტომობილში 3 ადამიანის გადაყვანაზე დაწესებული შეზღუდვა საგანგებო მდგომარეობის დროს ამოქმედდა. რეგულაცია 23 მაისიდან ყველა ტრანსპორტისთვის გაუქმდა გარდა ტაქსებისა. წესის მხოლოდ ტაქსებისთვის დატოვება უსამართლოდ მიაჩნიათ თავად ტაქსების მძღოლებს. ისინი ამბობენ, რომ ასეთ პირობებში ფინანსურ ზარალს განიცდიან. შეიძლება 3 კლიენტი დღეს წაიყვანო. და ისიც თუ 3 არიან და 4 არიან ვერ ჩასვა. ჯერ ისე მოგვიღობოლო ამ პანდემიამ 2 თვე და 10 დღეს აღშევეგდე და ახლა კიდე ეს 2 კაც ჩააჯინე მეტი არა ვიცი. შეცვლილია ეს რა თუ სხვაგან შეიძლება ჩვენთანაც რო შეიძლებოდეს. მე ჩემი აზრი ესაა. არასწორია ეხლა საშუალო წილო ადამიანი დავისარა რა დასავდება. მარშრუტებში 20 კაცი ერთმანეთს გვერდზე და ტაქსი რა დააშავა. გზავრიც ხო ცუდი, აი დაუშვათ 3 არიან, 4 არიან, ხო 2 მანქანი თუნ წავიდეს მაშინ რა. ხომეთ ხარც ეწევა. რა აზრი აქვს ეხლა? ორი უკან მიჯდება თუ წინაც იჯდება რაღაც ხო? ახლა ვისაც უნდა იხდეს, ვისაც არა და მიდიან. ზოგი 2 ტაქსი ჭერს, მე ისინი უფრო ზარალობენ. მთავრობის დადგენილების თანახმად კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით მგზავრს არ აქვს მძღოლის გვერდით ჯდომის უფლება. ტრანსპორტში ნებადართულია მაქსიმუმ 2 მგზავრის მოთავსება მხოლოდ უკანა სავარძელზე ერთმანეთთან დისტანციით. ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი ამბობს, რომ მსგავსი რეგულაცია საერთაშორისო პრაქტიკას ეფუძნება, თუმცა საქართველოში არსებული ეპიდსიტუაცია მისი გადახედვის შესაძლებლობას იძლევა. და რამდენად კორონავირუსის პრევენციას ეს ნამდვილად აკეთებს, ეს ძნელი საქმეა, მაგრამ მე თქმა მინდა რომ ძალიან ბევრი ქვეყანა იგივე წესს ახორციელებს. თუმცა ჩვენ თუ ვთქვათ არ ჩავთვლით ბოლო 2 დღეს ოდნავ მომატებას, ძირითადად ძალიან დაბალი ციფრები გვაქვს, როგორც აღახანია 2-3 შემთხვევა იყო სულ და თუნდაც ახლანდელი 8 შემთხვევა ძირითადად ყველა არის შემოტანილი და ქვეყნში გადადაცემა არ გვაქვს. ალბათ უკვე შეიძლება თუ ასე გაგრძელდა ეპიდსიტუაცია, ფიქრი ამ წესის შეცვლაზე და ჩვეულებრივ სტანდარტულ რეჟიმზე ტაქსების გადაყვანაზე, იმიტომ რომ ამ შეზღუდვას მაინც უკვე დიდი მნიშვნელობა აღარ აქვს. პანდემიის პირობებში მანქანების რეექსპორტი განწირულია, აღნიშნავს გიორგი ვაშაძე. გადავადდეს მანქანების განბაჟების დრო 31 დეკემბრამდე. გადავადდება გავრცელდეს იმ მანქანებზეც, რომლებიც შემოვიდა 1 მაისის შემდეგ და დაიწყოს მუშაობა იმ ქვეყნებთან, საიდანაც ძირითადად ჩამოდიოდნენ მანქანების მყიდველები. ასეთია პარტია ახალი საქართველოს თავმჯდომარის მოთხოვნები. მიეცით ავტომობილის ყიდვისთვის შემოსულ ადამიანს ეგრეთ წოდებული COVID პასპორტი, რომ უსაფრთხოება იყოს დაცული ჯანმრთელობის კუთხით ქვეყნის ეპიდუსაფრთხოება და შემოვიდნენ ეს ადამიანები და შეძლონ მანქანების და ავტომობილების შეძენა ქვეყანაში. ეს არის ერთადერთი გზა, რითაც ჩვენ შეგვიძლია უშუალოდ და რამენაირად დავეხმაროთ ეკონომიკის იმ მიმართულებას, რომელიც უზარმაზარ შემოსავალს ტოვებდა ქვეყანაში და რომელიც ფაქტობრივად ტურიზმის სექტორის შემდეგ იყო ძირითადი შემოსავლის წყარო დღეს საქართველოში. შესწავლილია თუ არა ეს პრობლემა, იგეგმება თუ არა მანქანების განბაჟების დროის გადაწევა და მიმდინარეობს თუ არა მოლაპარაკებები ქვეყნებთან, საიდანაც ჩამოდიოდნენ ძირითადი მყიდველები საქართველოში. ამ კითხვებით ჩვენ ეკონომიკის სამინისტროს დაუკავშირდით, უწყებიდან პასუხი ამ დრომდე არ მიგვიღია.
დღეიდან ღია სივრცეებში დასაშვები გახდა კულტურული ღონისძიებების ჩატარება, არაუმეტეს 200 ადამიანის დასწრება, 2 მეტრიანი დისტანციის უზრუნველყოფა, სანიტარული შესვენებები, სასცენოდ განკუთვნილი აპარატების დეზინფექცია, სასცენო სივრცის ბარიერებით გამოყოფა. ეს რეკომენდაციები აქვს ჟანდაცვის სამინისტროს კულტურული ღონისძიებების ჩატარებისთვის. ამასთანავე საბჭომ დღევანდელ სხდომაზე მიიღო გადაწყვეტილება ნებადართული გახდეს დახურულ სივრცეში რეპეტიციების ჩატარებაც. დღეიდან ნებადართული არის კულტურული ღონისძიებების განხორციელება ღია სივრცეში და საბჭოს დღევანდელი გადაწყვეტილებით ნებადართული ხდება რეპეტიციების განხორციელება დახურულ სივრცეში, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ კულტურული ღონისძიებების განხორციელება მოხდეს ღია სივრცეში. ყველა ღონისძიება უნდა განხორციელდეს ჟანდაცვის სამინისტროს მიერ დადგენილი პროტოკოლის შესაბამისად, სოციალური დისტანციის დაცვით და ზედაზღვარი თითოეულ ღონისძიებაზე იქნება არაუმეტეს 200 ადამიანისა. COVID-19 რეკომენდაციების დაცვაზე შემოწმებული კვების ობიექტებიდან ყოველი მესამე დაჯარიმდა. ჟანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით შემოწმებული 90 კვების ობიექტიდან 31 დაჯარიმდა. ობიექტებისთვის ჯარიმის ოდენობა 10,000 ლარია. ასევე უწყების ინფორმაციით 10 ივლისის მდგომარეობით ჟანდაცვის სამინისტროში დარეგისტრირებულია 42 ღია დახურული ტიპის აუზი, საუნა და აბანო, 105 სპორტულ-გამაჯანსაღებელი ფიტნეს ცენტრი. მათგან შემოწმებული 64 ფიტნეს ცენტრიდან მოთხოვნები 25-მა დააკმაყოფილა, ხოლო 30 შემოწმებული აუზიდან მუშაობის აღდგენის უფლება 17-მა მოიპოვა. გრძელდება შემოწმების პროცესი, როგორც ფიტნესის, ასევე სასტუმროების მიმართულებით და რომელთა ფუნქციონირება ნებადართულია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ შრომის ინსპექციის მხრიდან ისინი მიიღებენ დადებით შეფასებას. დღეის მდგომარეობით 1000 სასტუმროზე არის ნებართვა გაცემული და მათ შეუძლიათ ოპერირება და ასევე რამდენიმე ათეული აუზი და ფიტნეს დარბაზის საქმიანობა არის ნებადართული. კორონავირუსის გამო ქვეყნის მიღმა დარჩენილი საქართველოს მოქალაქეებისთვის დანიშნული სპეცრეისი ვარშავა-თბილისი დღეს შესრულდება. ავიარეისებს ავიაკომპანიები Wizz და MyWay Airlines-ი ასრულებენ. მთავრობის ინფორმაციით, ბილეთის ფასი საქართველოს მოქალაქეებისთვის 200 ევროს არ უნდა აღემატებოდეს. ამ დროისთვის საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციით, ივლისში რეისების შესრულება ბარსელონიდან, რომიდან, პარიზიდან და ათენიდან იგეგმება. ამ ქვეყნებს შორის არ არის გერმანია, რომელი მიმართულებითაც სტუდენტები რეისების დანიშვნას ითხოვენ. ივლისში შესრულდეს გერმანიის მიმართულებით რამოდენიმე რეისი ბილეთის ადეკვატური ღირებულებით. ამ მოთხოვნით სტუდენტებმა ეკონომიკის მინისტრს მიმართეს. როგორც ერთ-ერთი სტუდენტი გვიყვება, მას რამდენიმე თვეა გერმანიიდან სამუშაო მოწვევა უკვე მიღებული აქვს, თუმცა რეისები ამ მიმართულებით ჯერ კიდევ არ არის. შოთა ლელაძის თქმით, სტუდენტები 3 თვის განმავლობაში 3000-დან 4000 ევრომდე თანხას გამოიმუშავებენ, რასაც სწავლის გადასახადში ხარჯავენ. სტუდენტური დასაქმება წარმოადგენს ჩვენთვის სტუდენტებისთვის მნიშვნელოვან შემოსავლის წყაროს. ჩვენ ამით ვახერხებთ გადავიხადოთ ჩვენი სწავლის ფული, დავიკმაყოფილოთ საბაზისო საჭიროებები. ჩვენთვის პრობლემას წარმოადგენს საზღვრის გადაკვეთა. წესით უკვე ივლისის თვეში სტუდენტების უმეტესობა 90% თითქმის უნდა მიდიოდეს გერმანიაში, მაგრამ აგვისტომდე თითქმის არანაირი ინფორმაცია არ არის ფრენების შესახებ. მოწვევები გვაქვს უკვე მიღებული, ჩვენ გვაქვს ხარჯი გაწეული იმისათვის, რომ ეს მოწვევები მიგვეღო. აგენტების დახმარებით დასაქმებლებს დაკავშირებოდით, სტუდენტების ნაწილი გერმანულად ემზადებოდა, ხარჯები გაწეული აქვს სტუდენტებს და ერთ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ ხარჯების დაფარვაც მოახერხონ სტუდენტებმა. საქართველოში დაბრუნებული მოქალაქეებისთვის კვლავ სავალდებულოა 14 დღიანი საკარანტინო პროცედურის გავლა. ბოლო 24 საათის განმავლობაში ოფიციალური მონაცემებით საქართველოში კორონავირუსის 9 ახალი შემთხვევა დადასტურდა, გამოჯამრთელებულთა რაოდენობა კი არ შეცვლილა. როგორც თბილისის ინფექციური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორი განმარტავს, 9 შემთხვევა იმპორტირებულია. 9 ახალი დადასტურებული შემთხვევა, ყველა გახლავთ შემოტანილი, არ იმპორტირებული. ყველას დიაგნოსტირება მოხდა საკარანტინო სივრცეში. ამ 9-დან 5 გახლავთ სატვირთო ავტომანქანის მძღოლი. ოფიციალური ინფორმაციით, საქართველოში COVID ცენტრებში 151 პაციენტი მკურნალობს. სტოპ-კოვის მონაცემებით ინფიცირების დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა 995-ია, გამოჯამრთელებულთა რაოდენობა 857, გარდაცვლილთა საერთო რიცხვი კი 15.
ჩვენ სტუმართან ერთად ვართ პირდაპირ ეთერში ანტიკოვიდის შეკითხვებს შოთა მესხიას ზუგდიდის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტის რექტორი ქალბატონი თეონა ხუფენია უპასუხებს. მოგესალმებით ქალბატონო თეონა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. რომ ხართ გადაცემის სტუმარი. ქალბატონო თეონა, პანდემია იყო მთავარი გამოწვევა ყველა სფეროსთვის. განათლების სისტემაში ეს იყო უპირველესად ონლაინ სწავლება. რა იყო მთავარი დაბრკოლება, რაც უნივერსიტეტის რეალობაში გაჩნდა ამ პერიოდში? მოგახსენებთ, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ზოგადად ეგ პანდემია იყო მსოფლიო გამოწვევა და მოდით ესე ვიტყოდი, რომ ჩვენ 2 წლის წინ გავიარეთ ევროპული სტანდარტებით ავტორიზაცია და რატომღაც გუნს ეგონა, რომ საოცრებები მოვახდინეთ, სტანდარტების შესაბამისი რეგულაციებით გავიარეთ, დავაკმაყოფილეთ ყველა სტანდარტი, თუმცა რა თქმა უნდა განმავითარებელი და შემდგომი გაუმჯობესების გეგმა ბიზნეს უწყლოდების თვალსაზრისით სულ ჰქონდა, მაგრამ ეს იყო რაღაც საოცარი გამოწვევა და ბუნებრივია დღეს მინდა სიამაყით განვაცხადო, რომ ჩვენი სახელმწიფო უნივერსიტეტი, ზუგდიდის სახელმწიფო უნივერსიტეტი ნამდვილად დადგა მოწოდების სიმაღლეზე და მან ამ გამოწვევებს ღირსეულად უპასუხა, გულისხმობს შემდეგ რამეს. მოგეხსენებათ, არ იყო ადვილი მუდმივი კომუნიკაცია განათლების სამინისტროსთან, რომელმაც ბუნებრივია თავისი კანონქვემდებარე აქტებით, ბრძანებებით მოგვაწოდა ყველა სახელმძღვანელო რეგულაცია იმისთვის, რომ ჩვენ დისტანციური სწავლების, იგივე ელექტრონული სწავლების, ონლაინ სწავლების მეთოდიკა და შეფასებაში შეგვეტანა ცვლილებები და შესაბამისი რეგულაციების შეგვემუშავებინა. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ყველა სტუდენტის ჩართულობა მოვახერხეთ დისტანციურ სწავლებაში, გამოყენებული იყო ყველა ტიპის პლატფორმა, რაც კი არსებობს სივრცეში, რაც კი მოგვეწოდა განათლების სამინისტროდან და ჩვენ არც ერთი შესაძლებლობა, რაც კი თვითონ სტუდენტს გააჩნდა, თუნდაც Facebook-ი, Messenger-ი, გარდა ამისა Teams-ი, Classroom-ი, Google Meet-ი, Zoom-ი, ყველა პლატფორმა იყო და პლუს Moodle-ი, LMS-ი სასწავლო პროცესის ელექტრონული მართვის სისტემა, ყველა პლატფორმა იყო გამოყენებული, რომ არც ერთი სტუდენტი არ დარჩენილიყო სასწავლო პროცესის მიღმა. გარდა ამისა, გამოწვევა გახლდათ და შემაფერხებელი იყო მაინც ინტერნეტის თემა. მოგეხსენებათ, ეს იყო ყველაზე რთული, რაზედაც ჩვენ კომუნიკაცია კვლევები ჩავატარეთ და ეს ციფრები მივაწოდეთ სამინისტროს. ბუნებრივია, მათგანაც მივიღეთ რეკომენდაციები და მინდა გითხრათ, რომ უნივერსიტეტმა თავისი მატერიალური რესურსით შეძლო, როგორც აკადემიური პერსონალის, აბსოლუტურად ყველა ადმინისტრაციული თანამშრომლის და იმ სტუდენტების აღჭურვა და მომარაგება, ისე რომ ვთქვათ, ტექნიკური რესურსით, კომპიუტერებით, ლეპტოპით და მოდემებით, რათა ისინი აბსოლუტურად როგორც დისტანციურ მართვაში პერსონალი, ისე სასწავლო პროცესში ჩართული ყოფილიყვნენ სტუდენტები. ძალიან დიდი გამოწვევა იყო აფხაზეთი. მინდა გითხრათ, რომ აი აფხაზეთის სტუდენტებისთვის დღესაც მინდა გითხრათ, არის რეგულაცია ჰიბრიდული სასწავლო პროცესი და შეფასება. ჩვენ მივიღეთ ჯანდაცვის რეკომენდაციებით ნებართვა, რომ განვახორციელოთ უკვე დასკვნითი გამოცდები არადისტანციურად. შევიმუშავეთ ელექტრონული ტესტები, ტესტირება მიმდინარეობს დღეს გამოცდები ელექტრონულად და მინდა გითხრათ, რომ აი კმაყოფილების პარალელურად კმაყოფილებას ვიკვლევთ სტუდენტების და არა მარტო სტუდენტების, არამედ იმ პერსონალის, რომელიც დამკვირვებელი იყო, კურატორი იყო და საგამოცდო ცენტრის თანამშრომელი იყო, რომელიც ატარებდა ამ პროცესს, არის არაჩვეულებრივი შედეგი, კმაყოფილების უმაღლესი დასკვნა შედეგი და ანალიზი გვიჩვენებს იმას, რომ ამ გამოწვევებს უნივერსიტეტმა უპასუხა საკმაოდ დამაკმაყოფილებლად და შეძლო ეპასუხა დისტანციური სწავლებით, მათ სტუდენტების ჩართულობით, არადისტანციურითაც თავისთავად ჰიბრიდულად, ვისი მოსვლაც შეიძლება ელექტრონული გამოსით და ვინც ვერ მოვიდა, ანუ აფხაზეთის თემა ღრმა სოფლებიდან არის ესეთი კატეგორია, რომელიც ვერ მოდის, ამ შემთხვევაში გამოყენებული არის ისევ და ისევ მეთოდის დისტანციური შეფასების, არის სპეციალური ტესტები მათთვის, არის ელექტრონული ტესტირება, ასე რომ აბსოლუტურად ყველანაირად შეძლო უნივერსიტეტმა ამ გამოწვევებისთვის ეპასუხა. მე ვერ ვიტყვი იმას, რომ რაღაც საოცარი რაღაცები რაღაც უნაკლოდ განხორციელებული, ამას ვერავინ ვერ იტყვის, ამაზე არც აგვაქვს ამბიცია, მაგრამ ამბიცია იმისი ნამდვილად გუნდს გააჩნია, რომ თქვას განაცხადოს, რომ ამ გამოწვევას მან ნამდვილად ღირსეულად უპასუხა და არც ერთი სტუდენტის სასწავლო პროცესის მიღმა და არც ერთი პერსონალი დისტანციური მართვის მიღმა ნამდვილად არ დარჩენილა. ალბათ ეს უკვე შემდგომში თუ დაადგა დღის წესრიგში ასეთი ვითარება და პანდემია, ალბათ
თქვათ უნივერსიტეტი მზად არის უკვე აბსოლუტური მზაობა, გეთანხმებით. მე იმასაც დავძილ, ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ნაწილში რაც გაკეთდა, ეს არის გაციფრულება ბიბლიოთეკის, რაც იმას ნიშნავს, რომ ეხლაც მიმდინარეობს პროცესის აბსოლუტურად ყველა ლიტერატურა, რაც კი ჩვენ გვაქვს ბიბლიოთეკაში, სახელმძღვანელოები და გამოყენებული ლიტერატურა, რაც სახელმწიფო პროგრამებს ახლავს, ყველას გაციფრულება მიმდინარეობს, რომ უკვე ხელმისაწვდომი იყოს წიგნები არა მატერიალურად, არამედ ელექტრონულად, გარდა იმისა, რაც ისედაც ბაზებით ხელმისაწვდომობა იყო. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი სერვისი გახლავთ ჩვენი სტუდენტებისთვის და ყველაზე მნიშვნელოვანი ასევე არის Moodle-ის პლატფორმაზე ელექტრონულად, ესე იგი პირდაპირ ელექტრონული ლექციების ბანკი უკვე არსებობს. ნებისმიერ სტუდენტს ჩვენ ზუსტად ეს იყო ის მოქნილობა ამ პროცესის, რომ სტუდენტი, რომელიც ვერ ჩაერთო გარკვეული პერიოდი, ის ლექციებს არ მომწყდარა, მისთვის ნაწილმა ონლაინ მოისმინა ლექცია, მაგრამ ეს ლექციები ჩაწერილი იყო და ეს ლექციები არსებობს უკვე ბანკის სახით სტუდენტთა სასწავლო პროცესის მართვის ელექტრონულ სისტემაში, რომელიც ნებისმიერ დროს ხელმისაწვდომია. აი ახლა, როდესაც უკვე ჩვენ არადისტანციურად ჯანდაცვის რეკომენდაციების გავლით ნებართვით დავიწყეთ უკვე პირდაპირ წესით დასკვნითი გამოცდები და ზოგადად შეფასება, პარალელურად არის ჯგუფი, რომელიც კვლევის დროს გამოიკვეთა, ვინც ვერ დაესწრო ამ პროცესებს, ანუ ონლაინ გამოცდებს, ისინი პარალელურად დაჩქარებული წესით გადიან ლექციებს ელექტრონულად და აბარებენ ჩვენთან ამ გამოცდებს. ასე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, ასევე რომ სრული ხელმისაწვდომობა არსებობს ლექციებისა და ლიტერატურის თვალსაზრისით. ქალბატონო თეონა, რა სიახლეები გაქვთ შოთა მესხიას უდიდეს სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტში ამ პერიოდში და სტუდენტებისთვის? ძალიან კარგი შესაძლებლობა მიჩნდება, ეხლა დღეს მე გავაჟღერო ის სიახლეები, რაც უნივერსიტეტს ნამდვილად აქვს. არის როგორც პროგრამების დამატების თვალსაზრისით, არის ყველაზე მნიშვნელოვანი, გასულ წელს უკვე იყო, უბრალოდ ცნობადობა ამის ვერ მოვასწარეთ, ესე რომ ვთქვათ, და მინდა გითხრათ, რომ უნივერსიტეტს უკვე აქვს სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული საგანმანათლებლო პროგრამები. მათ შორის არის ჰუმანიტარული მიმართულება, მათ შორის არის საჯარო მმართველობის პროგრამა, რომელიც სრულად დაფინანსებულია სახელმწიფოს მიერ და არის 100 ადგილი ესეთი სტუდენტები ამას უფასოზე ეძახიან, მაგრამ უფასო მათთვის არის რეალურად, ეს არის ჩვეულებრივი 2250-იანი ღირებულებით, მაგრამ აფინანსებს სამისრო. ანუ 100 ადგილი ამისთვის გამოცხადებულია წელს ჩვენი აბიტურიენტების გარდა ამისა, ეხლა ზაფხულში არის მობილობა მოგეხსენებათ, მობილობისთვის ასევე გვაქვს ამ პროგრამებზე 30 დაფინანსებული, ესე იგი უფასო სტუდენტების გაგებით ადგილი მობილობის სტუდენტებისთვის გვაქვს უკვე 30 ადგილი. ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე ჩვენთვის ის, რომ დავიმატეთ 5-წლიანი, ანუ საბაკალავრო და სამაგისტროს ინტეგრირებული 5-წლიანი დაწყებითი განათლების პროგრამა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მოგეხსენება და ვიცი ბაზრის კვლევამ გვიჩვენა მაღალია ამ პროგრამებზე მოთხოვნა. ასევე მუშავდება ადრეული და სკოლამდელი განათლების საბაკალავრო პროგრამა, რომელიც ძალიან მალე აკრედიტაციას გაევლიდა და მიეწოდება ასევე რეგიონს. ეს ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი თემებია, ის რაც ახლა რა ვისაუბრეთ პანდემიის დროს, ის სერვისები, რომელიც სტუდენტებისთვის დაინერგა თავისთავად ხელმისაწვდომია და ეს ძალიან ხიბლიანს ქმნის ბუნებრივია სტუდენტისთვის და არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის ის, რომ მობილობის ბავშვებისთვის არის მოქნილი საგანმანათლებლო პროგრამები, როდესაც 60 კრედიტი სრულად არის თავისუფალი, რაც იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერი მობილობით მოსული სტუდენტისთვის 1 წელი სრულად აღიარებულია იმ კრედიტების გარდა, რომელიც შეიძლება იყოს საერთო ჩვენს პროგრამებთან. ასე რომ მობილობისთვის არის არაჩვეულებრივი ხელსაყრელი პირობები უნივერსიტეტისთვის და ეს არის აი ძირითადად ალბათ რაც უნდა გვეთქვა იმის გარდა, რომ არსებობს უნივერსიტეტში გერმანული სკოლა, სამართლის სკოლა, რაც ნიშნავს იმას, რომ ინტერნაციონალიზაცია მნიშვნელოვანია ჩვენს უნივერსიტეტში, არის გაცვლითი პროგრამები და არის საჯარო ლექციები გერმანელი ფილოსოფოსები, სამართალმცოდნეებისა და პირდაპირ გეტყვით ბერკლის უნივერსიტეტის პროფესორი პირდაპირ ჩვენთან არის, ესე რომ ვთქვათ, მემორანდუმით თანამშრომლობს ჩვენთან, ინტერნაციონალიზაცია გვიზიარებს ამ მიმართულებით თავის გამოცდილებას, მთლიანად დეპარტამენტი ბერკლის უნივერსიტეტის ამ მიმართულებით და შეგვიძლია თავი მოვიწონოთ იმით, რომ უნივერსიტეტს აქვს ნამდვილად ევროპული ღირებულებები დანერგილი და
თავის ბიზნეს უწყეთობაში მუდმივად თავისი საქმიანობის გაუმჯობესებასა და ხვალინდელი დღის მეტ პერსპექტიულ მომავალზე ფიქრობს. გავაჟღერებ იმასაც, რომ ეს ჩვენი სიამაყეა, რომ უნივერსიტეტის სივრცეში შენდება ახალი სასწავლო კორპუსი, რომელიც ასევე აჩენს კარგ შესაძლებლობებს, რომ სტუდენტებმა უფრო მოქნილ, უფრო კარგ გარემოში იგრძნონ თავი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თეონა, მე ვფიქრობ რომ ახალგაზრდებმა ამ დიალოგიდან ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაციები მიიღეს. თუ უფლებას მომცემთ, ასევე საგრანტო პრინციპი არის დანერგილი ასევე უნივერსიტეტში, უკვე მიღებული შედეგებით ბავშვებს შეუძლია ადგილზე მიიღონ სასწავლო გრანტი, ვისაც არ აქვს ეროვნული გამოცდებით გრანტი, ადგილზე შეუძლია და რა თქმა უნდა სტიპენდიები, რომელიც არის მრავალფეროვნად წარმოდგენილი, 150 ლარიანი სახელმწიფო სტიპენდიები, არის შოთა მესხია სახელმწიფო სტიპენდია სახელობის, ასევე საფაკულტეტო, არის სოციალური პროექტები, არის სტუდენტები, რომლებიც სრულად ფინანსდება უნივერსიტეტის მხრიდან, ან ნაწილობრივ 50%, ანუ აბსოლუტური მხარდაჭერა. ჩვენთვის თავარია სტუდენტი იყოს ორიენტირებული სწავლაზე, შედეგზე და აბსოლუტური მხარდაჭერა მას უნივერსიტეტის გუნდისგან ნამდვილად აქვს. დიდი მადლობა ქალბატონო თეონა, ეს იყო დღის მნიშვნელოვანი ამბები სპეციალური საინფორმაციო გამოშვება AntiCovid, რომელიც თბილისის სტუდიასთან ერთად მომზადდა. გამოაგზავნეთ კითხვები ჩვენს ოფიციალურ გვერდზე www.facebook.com/modishi TV-ან და რეკეთ ტელეფონის ნომერზე 595 100 155. ნახვამდის.